თავი მე-13. თუ მე ადამიანთა და ანგელოზთა ენებით ვლაპარაკობ, ხოლო სიყვარული არ გამაჩნია, მაშინ ჟღარუნა რვალი ვარ ან ჩხარუნა წინწილა. წინასწარმეტყველებაც რომ მქონდეს, ყოველი საიდუმლო და მთელი ცოდნაც რომ უწყოდე, სრული რწმენაც რომ მქონდეს, ისეთი მთების გადაადგილება რომ შემეძლოს, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არარაობა ვიქნებოდი. მთელი ჩემი ქონება რომ დავარიგო და ჩემი სხეული დასაწვავად გავწირო, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არაფრად ვარგი ვარ. სიყვარული სულ გრძელია, სიყვარული ქველმოქმედია. არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ამპარტავნობს, არ სჩადის უწესობას, თავისას არ ეძიებს, არ რისხდება და არ განიზრახავს ბოროტს, არ ხარობს სიცრუით, არამედ ჭეშმარიტება ახარებს. ყოველივეს იტანს, ყველაფერის წამს, ყველაფრის იმედი აქვს და ყოველივეს ითბენს. სიყვარული არასოდეს მთავრდება. წინასწარმეტყველებანი იყოს, გაუქმდება. ენები იყოს, შეწყდება. ცოდნა იყოს, გაუქმდება. ვინაიდან ნაწილობრივ ვიცით და ნაწილობრივ წინასწარმეტყველებთ. და როცა სრულყოფილი მოვა, ნაწილობრივი განქარდება. როცა ბალღი ვიყავი, ბალღურად მსჯელობდი, ხოლო როცა კაცი გავხდი, ყოველივე ბალღური მივატოვე. ვინაიდან ახლა ჩვენ ვხედავთ ზარგით, ბუნდოვნად, მაშინ კი პირისპირ. ახლა ვიცით მცირეოდენი, ხოლო მაშინ შევიცნობ ისე, როგორც მე ვარ შეცნობილი. ახლა კი რჩება რწმენა, იმედი, სიყვარული. ეს სამი, ხოლო მათგან სიყვარულია უმეტესი.